Მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ახკულის მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლებისგან სოფელში არსებული პრობლემების მოგვარებას ითხოვს. მათი თქმით, სოფელში საგზაო ინფრასტრუქტურა საერთოდ არ არსებობს და ზამთარში გადაადგილება შეუძლებელია. გარდა ამისა, სოფელში პრობლემას წარმოადგენს სასმელი წყალიც. ქრისტინა ასლამაზაშვილისა და დავით ბადაგაძის სპეციალური რეპორტაჟი სოფელ ახკულიდან. მოსახლეობისგან დაცლის პრობლემის წინაშე საქართველოს კიდევ ერთი სოფელი დგას. ამჯერად მარნეულის რაიონის სოფელ აყულაზე გიამბობთ. 70 ადამიანი, რომელიც სოფელს ჯერ კიდევ შემორჩა, წლებია საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას ითხოვს. მათი თქმით, დაზიანებული შიდა გზები სოფლის ერთ-ერთ მთავარ პრობლემას წარმოადგენს. აყულაში არ არის სასმელი წყალიც და მას მოსახლეობა ახლო მდებარე წყაროდან ეზიდება. ადგილობრივების თქმით, საცხოვრებელი პირობების უქონლობის გამო სოფელს ახალგაზრდები ნელა ტოვებენ და სამუშაოდ მეზობელ ქვეყნებში მიდიან. აქ სახლების დიდი ნაწილი დაკეტილია. ჩვენი მთავარი პრობლემა დაზიანებული გზებია. სოფელში გზა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. გვპირდებიან, მაგრამ ამდრომდე პრობლემად რჩება. მოსახლეობის დიდ ნაწილს არც სასმელი წყალი გვაქვს. აქ გაჩერება არ ვისურვებს და სოფელიც არ იელდება. სამუშაო არ გვაქვს და ახალგაზრდები იძულებულები არიან აქედან წავიდნენ. პირადად მე ყველაზე მეტად სასმელი წყლის არ ქონა მაწყობრის. ზამთარში განსაკუთრებულ პრობლემას წარმოადგენს და ვითხოვთ, რომ ეს საკითხი მოგვარდეს. გზა დაზიანებულია. სოფლამდე მოსასვლელ გზას არ აუშავს, მაგრამ აქ ხედავთ რა მდგომარეობას არის. პრაქტიკულად არ არსებობს საფარი. ზამთარში ტალახდება და გარეთ გამოსვლა შეუძლებელი ხდება. გვინდა, რომ ამ პრობლემებს მიხედონ. სოფლის სკოლაში მხოლოდ 4 მოსწავლე სწავლობს. წლებია აქ, ბოლოზარი მე-12 კლასელებისთვის არ დარეკილა. სასკოლო ინფრასტრუქტურის არარსებობა კიდევ ერთი მიზეზია ახკულიდან მოსახლეობის სხვა სოფლებში გახეზნის. სოფელში არსებული პრობლემების შესახებ მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი ინფორმირებულია. მისი თქმით, სასმელი წყლისა და გზის პრობლემა მოგვარებადია და მომავალ წლის ბიუჯეტში უკვე გათვალისწინებული. მისივე ინფორმაციით, 4 წლის წინ მუნიციპალიტეტში სასმელ წყალს მოსახლეობის მხოლოდ 15% იღებდა. ახლა კი ეს მაჩვენებელი 85-მდე გაიზარდა. მერაბ თოფჩიშვილი მუნიციპალიტეტის მასშტაბით საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას მთავრობის ერთ-ერთ პრიორიტეტად მიიჩნევს და აღნიშნავს, რომ მომავალ წლის ბიუჯეტში ყველაზე მეტი თანხები სწორედ ამ მიმართულებით დაიხარჯება. რა თქმა უნდა, აღნიშნული გზის გაკეთება ერთ წელში ცოტა შეუძლებელი არის, ერთ მოკლე ვადებში, მაგრამ ფაქტობრივად დაპირება არის ესეთ, რომ გზის მშენებლობა დაიწყება და რამდენიმე ეტაპად დაიყოფა და თავისთავად აკულასაც მე შესაბამისად მისასვლელი გზას გაუკეთება. ჩვენ აკულაში ახლა როგორც შევძელით პერიოდულად მისასვლელი გზებს მოხრეშას ვაკეთებთ, მაგრამ ეს არ არის ხანგრძლივი და მოკლევადიანი პერსპექტივა. მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფორმაციით, იქამდე სანამ სოფელ ახკულაში საგზაო ინფრასტრუქტურის კაპიტალური რეაბილიტაცია მოხდება, შესაბამისი სამსახურები შიდა გზების მოხრეშვის სამუშაოებს ჩაატარებენ. 2017 წლის ბოლომდე იგეგმება ახკულას მონაკვეთის საბოლოო რეკონსტრუქციაც. დაბრუნებს და დაამაგრებს თუ არა აღდგენილი ინფრასტრუქტურა ახკულელებს მშობლიურ სოფელში, ეს უკვე სხვა ისტორიაა და ამ თემით ქრონიკა მომავალში აუცილებლად დაინტერესდება.